სადამდე ისმის დედამიწის ხმა გალაქტიკაში. რამდენად ძლიერია ჩვენი პლანეტიდან ატყორცნილი ხმაური. რა ხდება სინამდვილეში იმის იქით, რაც ჩვენ ვიცით. ვაკვირდებით კოსმოს, ციურ სხეულებს, მაგრამ საინტერესო ვიცით რა არის, პირიქით თუ გვაკვირდება ვინმე. იციან კი ვინ ვართ დედამიწელები. საიმედო ტურს დღეს აქ ვიწყებთ. აქ, სადაც ცა ყველაზე გამჭვირვალეა და ჰაერი ყველაზე სუფთაა. ეს არის აბასთუმანი. აბასთუმანი დაფიქრების ადგილია, დაკვირვების და დაფიქრების. თუ აქ ხარ, ჟანგბადი გაიძულებს ბევრი ისუნთქო. ცა კი გეძახის, რომ ერთი თვალი მოხუჭო და მეორეთი ტელესკოპს ჩახედო. იქნებ რაღაც ისეთმა გაიელოს ცაზე, რაც აქამდე არავის უნახავს. აი სწორედ ამ ინტერესით ობსერვატორიის თანამშრომლები წლობით ცხოვრობენ და მუშაობენ აქ. გადახსნიან მრგვალ გუმბათს და იყურებიან ზევით, უსასრულო სივრცეში. ჯერ კიდევ 1893-94 წლებში აბასთუმანში ორ ზამთარს ატარებს ცნობილი რუსი ასტრონომი გლაზნაპი. ის იყო კარის ასტრონომი და მას დაუდგეს პატარა კოშკი, ჩამოიტანა პატარა ტელესკოპი, საიდანაც ის აკვირდებოდა სხვადასხვა ციურ ობიექტებს. და როდესაც ის დაბრუნდა რუსეთში, მან გამოსცა პატარა ბროშურა, სადაც აღნიშნა, რომ საქართველოსშიო, კერძოდ აბასთუმანში არისო უნიკალური ასტროკლიმატიო. წლების გასვლის შემდეგ 1931 წელს შეიქმნა სამეცნიერო ჯგუფი ახალგაზრდა ევგენი ხარაძის მონაწილეობით. დაიწყო საქართველოს მთიანი რეგიონების შესწავლა და მართლაც აბასთუმანში დაუსახლებელ მთაზე აღმოჩნდა საუკეთესო ასტროკლიმატი. წლის განმავლობაში მოწმენდილი დღეებისა და ღამეების დიდი რაოდენობა, ატმოსფეროს დაბალი ტურბულენტობა, ანუ უქარობა. მაგრამ არსებითი იყო ცის მაღალი გამჭვირვალობა, ანუ მესამე კრიტერიუმი, ანუ მისი დაბალი მტვერიანობა. 10 წელიწადში ობსერვატორია ერთი საუკუნის გახდება. სერიოზული თარიღია. ამ ხნის განმავლობაში ქართველ ასტროფიზიკოსებს აქვთ ბევრი საინტერესო აღმოჩენა. ცდომილების ახალი ვარსკვლავები და ასე შემდეგ. აი თუ წარმოვიდგენთ, რომ ეს ჩვენი გალაქტიკის ფოტოსურათია, მაშინ ჩვენი პატარა მზე ერთ-ერთი ჯუჯა ვარსკვლავია თავისი 9 პლანეტით. ჩვენმა მზემ განლო თავისი სიცოცხლის ნახევარი, პირველი 4.5 მილიარდი წელი და მეორე 4.5 მილიარდი წლის შემდეგ მზე ჩაქრება და მოკვდება როგორც ვარსკვლავი. ვაიმე, მოდი ცოტა პესიმისტურად რომ დავასრულებ ინტერვიუს. მზე კიდევ დაახლოებით 150 მილიონი წლის განმავლობაში უწყვეტად გამოასხიებს ენერგიას. 150 მილიონი წელი შეგვიძლია მშვიდად ვიყოთ. ჩვენ ამ თვალსაზრისით არავით არის საშიშროება, არ გვემუქრება. მეგობრებო, არ ვინერვიულოთ. 150 მილიონი წელი ალბათ არავინაკ არ ვიქნებით და ამიტომ მშვიდად გავაგზავნოთ ჩვენი ყოველდღურობა და ჩვენი ექსკურსია. მუზეუმში შეგიძლიათ ყველაფერს დეტალურად გაეცნოთ. ნახოთ ასევე მეტეორიტის ნამსხვრევი, რომელიც დედამიწაზე ჩამოვარდა. აქაური მკვლევარები ორად იყოფიან: მზის დამკვირვებლები, რომლებიც დღისით მუშაობენ, და ღამის, რომლებიც მთელი ღამის განმავლობაში ახალი ციური სხეულების ანთებას ელიან. ბატონი გივია ეს ხალიანი, რომელიც არის ზე ახალი ვარსკვლავების აღმოჩენა. რომანტიზმის გარეშე ბოლოს არა მგონია, რომ ვინმე აქ წამოსულიყო სამუშაოს. და არ მოყოფილა თქვენი რომანტიზმი ყოველღამე? ეხლა გასაგებია 1970 წლიდან უკვე 9 საუკუნეზე მეტი გავიდა და ისე ვაკავარ. ეს ნიშნავს, რომ აი დააკმაყოფილე თუ არა და რა თქმა უნდა კიდე წავიდოდი და ყველაფერი და ცხოვრება და მუშაობა რო წარმოვიდგინოთ. პირველ რიგში ალბათ თქვენ პირიქით ღამით მუშაობთ, რო დააკვირდეთ ცას და დღისით ალბათ შესაბამისად უფრო გძინავთ. გახსნილი გაქვთ თქვენი ღამე ეს სფერო, მიშველი არის თქვენი ტელესკოპი და ზიხარ და აი ათვალიერებთ და ისე პოულობთ. აი რა პროცესია? ხო, თელი ღამე ჩვენ ფოტოგრაფიებს ვიღებთ, სამუად გავამშავნდეთ, შემდეგ იმ გამშხავნებულს გავრეცხავთ, გასაშრობად გავფენთ, რომ მოვად დაგხვდება უკვე და ხდება შემდეგ.
ბავშვობაში. დედა ჩემეუბნება და ისუნთქა, მეგონება იცი არ სუნთქავდიხო და აი თუ ბევრი ჩასუნთქვა საჭირო. დიდად თავმომწონეთ კი ჩავწერეს მონაკვეთი, მაგრამ აღმოჩნდა რომ ძალიანაც შევწდი. არასწორად ვისუნთქე და არაფერი სასარგებლო ჯერ არ მიმიღია. სუნთქვას რომ თავისი წესი აქვს, ამაზე ბოლო დროს პანდემიის ხანაში კიდევ უფრო დავფიქრდით. სწორ სუნთქვაზე და კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო ამბავზე ახლა აბასთუმნის მკვიდრი პულმონოლოგი თამაშ ჯიჯეიშვილი გვესაუბრება. ეს უკვე ვარჯიშია. სადილამდე, ვახშმამდე სამჯერ დღეში და განახევით კარგად. აი ჩემი არასწორი სუნთქვაა. ხედავთ როგორ მოძრაობს მთელი გუმკედი და მთელი მხარე. და ეხა სწორი სუნთქვა ნახეთ კიდე როგორ არის, აი. ეს დგას. შადის ქვემოთ დიაფრაგმა და ფილტვები შადის ქვემოთ. აჰა. ეხა ნახეთ ამოსუნთქვა გუშისებურად. მე ამოსუნთქვა. აა, ამოვიდა უკან. ფილტვები მუშაობს როგორც გუში და მე კიდე ეხლა არის ერთ-ერთი საუკეთესო ვარჯიშია და საუკეთესო ძალიან ძნელია. ეს უნდა იყოს ძალიან თავისუფლად. დახელოვნებული მაგასქია სატმან. ო, სირთულეები. ტიბეტური ეხა გეტყვით, აი შეიძლება გააკეთოთ როგორი პოზა, იცით როგორი? დაძაბული პოზა, აი ესეთი, ნახეთ, ხელები აქეთ და აკეთებ რას? აღარე ამოისუნთქავ და სათ და მე აა, და პირდაპირ, აა, ეს შეცულიანობა. ეს ძალიან ძალიან ძნელია და ამას უნდა წინასწარი გავლა. შეგვიძლია ვიცოდეთ რომ ასეთი ძნელია და ხო და სირთულე, რეაბილიტაცია და ყველაფერი აგერ ამის ამარცე აბასთუმაში შემოხვალს თუ არა დაინახავთ ამ. თუმცა მე ძალიან მიხარია სხვათაშორის ჩვენს მაყურებელს ახლა უფრო ცლად და ზუსტად ვეტყვით, საზოგადოებაში ძალიან ბევრი კატეგორიის ადამიანს ეკუთვნის უფასო რეაბილიტაცია 20 დღიანი და ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა და უფრო ცლად გავაგებინებთ ამას ჩვენს მაყურებელს. აბასთუმნის ფილტვის ცენტრი თითქმის 2 წელია გახსნილია. 100 წელზე გათვლილი ცენტრი მოიცავს კვებას, ვარჯიშებს, სპორტულ გამაჯანსაღებელ რეაბილიტაციას, სრულ 20 დღიან კურს ფილტვის ქრონიკული დაავადების რეაბილიტაციისთვის. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი კი ის არის, რომ ეს კურსი სახელმწიფო დაფინანსებით სრულიად უფასოა პირველი და მეორე ჯგუფის ინვალიდებისთვის, დევნილებისთვის, სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის, ომისა და შეიარაღებული ძალების ვეტერანებისთვის, მავნე გარემოში დასაქმებულებისთვის და კოვიდ გადატანილი პაციენტებისთვის. ვისაც ფილტვებზე ქრონიკული დაავადებები აღმოჩნდებათ. თამარმეფის პერი დროინდელ საქართველოში აბასთუმანი აქ ახლოს სულ ახლოს იყო თამარმეფის საზაფხულო რეზიდენცია. ხალხში რა ერქვა მაგ დაავადებას? ჭლექი, ანუ მჭლე. ეხლა ამ ადამიანებმა მონახეს თავის საშუალება, რომ სადღაც ლაღატყოფილიყვნენ. აკაური მიკროკლიმატის უნიკალურობას განსაზღვრავს ფიჭვნარის სიმრავლე. აქ ყოფნა განსაკუთრებით სასარგებლოა მაისის შუა პერიოდში. ამ დროს ფიჭვის დამტვერვა იწყება. მტვერი იმდენად დიდი რაოდენობით არის ხოლმე, რომ ვიზუალურადაც კი შეიმჩნევა, თუ როგორ მოდის კორონების სახით ჰაერში. აი ამ მტვერს აქვს განსაკუთრებული ძალა ფილტვების სამკურნალოდ. ავადმყოფობას ლიტერატურაში კიდევ აქვს თავისი მნიშვნელობა და წონა. და საერთოდ პერსონაჟი თუ არის ავადმყოფის მოშორებით ცხოვრობს საზოგადოებისგან, არის შორს მთაში სანატორიუმში, ეს ხაზი მსოფლიო ლიტერატურას წლების განმავლობაში გაზდევს თავს და ეხლა ამბობს რომ ყვები პარალელურ რეჟიმში ძალიან ბევრი პერსონაჟი გამახსენდა, თუნდაც რემარკის რომანებიდან, ვიზეც ძალიან ბევრი ჯერ მიტირია კიდეც და ძალიან სევდით და დიდი განცდით ვიყავი ხოლმე მათი გულშემატკივარი. მაგრამ რა შეეხება საქართველოში იგივე შემთხვევას, თუ გავიგონებთ სიტყვა აბასთუმანს, პირველი ეს გვახსენდება ლადო ასათიანი. ლადო ასათიანი რეალურად სრულიად ახალგაზრდა ბიჭი, თავისი ძალიან სევდიანი, მძიმე ცხოვრებით, მძიმე სენით და აბასთუმანში გატარებული წლებით. აბასთუმანი, ხაბასთუბანი, ზემფანჯრებიდან შემოანათა, ჩემი საწოლი და სასთუმალი, ჩემი პალატა, თეთრი პალატა, ჩემი სიმღერის ეშხით მიმქრალი, ქერათმიანი ექიმი ქალი. არაერთი ლექსი დაწერა ლადო ასათიანმა აქ, რამდენიმე ეძღვნება სწორედ ამ სანატორიუმს, ერთიც მის ექთან ქალბატონს. და ძალიან საინტერესო არის ასევე მისი წერილები, რომელსაც აქედან იწერებოდა მეგობრების მიმართ, მეუღლის მიმართ და აქ უკვე დეტალებს ვიგებთ კარგად, თუ როგორ იმყოფებოდა ის აქ, რას გრძნობდა, რა აწუხებდა, რას განიცდიდა. აი მაგალითად 1940 წელს დაწერილი ერთი წერილი მეუღლის მიმართ არის ასეთი: ჩემო ანიკო, ჭირიმე, ტაპიკი ფული არ მაქვს უკვე და სამი თუმანი ვალიც მაქვს. რომ იტყვიან ეს ხელება ვერ მოვიშორე.
წაიკითხე ახლა ეს წერილი და გაიგე ერთხელ და სამუდამოდ, როგორ არის საქმე და როგორ უნდა მოვიქცეთ. რომ წერ, ზამთარში მან დარჩიო. ზამთარში აქ ძალიან კაცრი სიცივე იცის. საჭიროა კარგი თბილი ოთახი, შეშა, ნავთი, საჭმელი. ესენი კი ზამთარში აქ ძალიან ძნელი საშოვნელია. ბაზარი ციხურება, სურსათი თითქმის არ იშოვნება, შეშა არ არის. ტყეები რომ არის ირგვლივ, ხო არ გონია რომ აქ ბევრი შეშა იყოს? ჩემსავით მარტო კაცის ცხოვრება აქ ზამთარში შეუძლებელია. და ასე მირჩია ყველამ, ექიმებმაც და სხვებმაც. თან მე ხო იცი შენს გარეშე, ერთ თვეზე მეც ვერ გავძლებ. ასე ჩემოანიკო, როგორც მე გეუბნები, ისე მოვიქცეთ. თან ნუგეშინია, ჯერ არ მოვკვდები. კოცნის შენი ლადოია. აბასთუმანი დიდი დასახლება არ არის. დაახლოებით 800 ოჯახი ცხოვრობს აქ. მეურნეობის და მიწათმოქმედების გარეშე. ასე ვთქვათ, ქალაქის ცხოვრებით. აქაურების შემოსავალი ძირითადად ტურიზმზე და ადგილობრივ დასაქმებაზეა დამოკიდებული. ერთი რა შევნიშნე იცით? ცენტრში თუ გაივლით, დაინახავთ, რომ აქ ორნაირი კვამლი ამოდის. ერთი საკვამურიდან არის, შეშის ღუმელს გავს. მეორე კი ცხელ წყალს მიმომსგავსე. მოვიკითხე და ასეც აღმოჩნდა. აქ თურმე ბუნებრივად მოედინება ცხელი გოგირდი და მის აუში შეგიძლიათ ისიამოვნოთ და იმკურნალოთ კიდეც. ცუდი ხილვადობა ამ კადრებში იმიტომ არის, რომ ტემპერატურა არის მაღალი და ორთქლითაა ყველაფერი დაბურული. 48 გრადუსიანი წყალი აუში გროვდება და ამ წყალში 45-დან ყოფნა ბევრი მიმართულების მკურნალობას ნიშნავს. სახსრების პრობლემები და რევმატიული დაავადებები, ალერგიული გამონაყარი, ნერვული სისტემის მოწესრიგება. აქაურები ამბობენ, რომ ჩვენი გოგირდის აუზი ამ ყველაფერს შველის. სხვა არ ვიცი, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ აბასთუმანმა ამ ორ დღეში ჩემს ნერვებზე ისე იმოქმედა, რომ პირდაპირ გეტყვით, უბრალოდ გამაბედნიერა. მიცურეთ, რომ გარეთ არის ზამთარი და სიცივე, ეს შეიძლება არის ფანტასტიკური. საერთო ჯამში არის აბასთუმანის სულიერი რეაბილიტაცია, სულიერი თუ ფიზიკური. ასე რომ აუცილებლად მირჩევთ, რომ აქ ჩამოვიდეთ. მე ძალიან გულგრილი ვარ, რომ ორი დღე გავატარე აბასთუმანში და აი ეს საოცარი განთქმა და რელაქსაცია მივიღე. საიმედო ტური დღეს ამით დასრულდება. გამბანილა ბოლში და აფსოდნია. აუ ხალხო, ფანტასტიკური იყო. ორ დღეში თვამდეს მოვასწრებდი და სიამოვნებდი არ მეკონა, მაგრამ აი ერთი რაღაც ამოვინიშნე და თქვენთვის მინდა და ცალკე გამეზიარებინა. გამოგვინიშნე ხო? არ ჩავს. აი ეკოლოგიის თემაზე რამდენი რეპორტაჟი გაგუკეთებია და სულ საუბრობთ ამ თემაზე და თითქოს მაინც რაღაცა განყენებულია, ხო, ეს დაბინძურება ეკოლოგიური. არა და ფაქტი არის ესეთი, რომ აი ბატონმა ვაჟამ, რომელიც გავიცანით ჩვენ გადაცემაში, ასტრონომმა გვითხრა, რომ ჰაერის გამჭვირვალობა ხომ თავარია აბასთუმანში 305 დღე გვქონდა იმისთვის, თითქმის მთელი წელიწადი, რომ ყოველ დღე ცაში გაგვეხედა და გვემუშავაო და ჰაერის დაბინძურებით, კლიმატის ცვლილებით და მთელი ამ პრობლემით 197-ზე ჩამოვიდა დღეების რაოდენობა. წელიწადის განმავლობაში განახევდა ფაქტობრივად ისეთი მდგომარეობა ჰაერში. თოვლზეც არ ვიცი, აი თოვლზეც ისეთი თოვლი იყო ხოლმე, რომ ესე გვირაბებს ჭრიდით და გავდიოდით, ხო? თოვლის 50 წელს განმავლობაში, რაც ბატონი ვაჟა მუშაობს აბასთუმანში. აბა, როგორ განა, აი თვალსა და ხელშუა და როგორ იქნება აი განკენებული? აი მაინც რომ ესე ვიცი, მარიკა, აი რო გაცდები აბასთუმანს და ზეკარზე რო ადიხარ ქვასაყდარა და ესე იგი მერე საირმის გზა რო იწყება. აი იქ რო დადგები ამ ქვასაყდარაზე და გაშიხელებს. ასე უნდა. ასე ხო, აქეთა ხელი ცოტა მაღლა უნდა აწეო და გონია რომ ცაში ხარ აფრენილი. აი ჩადით ხალხო, ნახეთ აბასთუმანი. თან უფასო ყოფილა. კიდე უფრო რაღაცებს ხონაირად აი ქოვინ ჰაერი. შემდეგ მიუხვდა და ვეღარ სუნთქავ. ფილიში, გუნდები და სუნთქავს აღარ. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ.